გრძელდება ჩვენი გადაცემა სიამოვნებით წარმოგვიდგენთ დღევანდელი გადაცემის ბოლოს სტუმრებს ფესტივალ ნიღაბის ორგანიზატორები ნათია გუჯობიძე და ხატია სულოპერიძე მოგესალმებით დილომშვიდობის თავში აღნიშნე მეოთხედ იმართება წელს ფესტივალი ხო მოდით გითხარით დეტალურად როდის დაიწყება სად გაიმართება კვლავ და საერთაშორისო გახდა ფესტივალი და გარდა საქართველოს უნივერსიტეტებისა კიდე საიდან გვეყოლებიან სტუმრები ქალბატონო ნათია გისმენთ ესე იგი ფესტივალი ნიღაბი უკვე წელს მეოთხედ იმართება 2 წელია გახდა საერთაშორისო წინა წელს ყავდა სტუმრები უკრაინიდან თურქეთიდან და აზიიდან და ამ ყველაფერს წელს ემატება უკვე ლატვიის აგრარული უნივერსიტეტი რომელთაც 2 დეკემბერს ველოდებით ფესტივალი გაიხსნება 30 ნოემბერს სამედიცინო უნივერსიტეტის მოსმენდა კვლავ სამედიცინო უნივერსიტეტში კი ბატონო ყოველთვის მუდამ და ფესტივალის დახურვა იქნება უკვე არა TBC გალერეში არამედ გარდენ ჰოლში დასები რომლებიც მიიღებენ 10 დეკემბერს გაიმართება უკვე დახურის ცერემონია. დახურამდე გითხარით ესე იგი. თავარი კიდევ ერთხელ შევახსენოთ მაყურებელს სტუდენტები მოყავთ სტუდენტთა ფესტივალი. აი ეს დანიშნულოვანი ამაზე გვისაუბრეთ ჩვენ რომ რაღაც გარკვეულად ახალისება ხდება სტუდენტების თავიანთი ნიჭების გამო, იმიტომ რომ ქართულში ყველგან არის არტისტიზმი. ამაზე გითხარით წელს დაიმატა დავუშვით ახალი უნივერსიტეტი წარმოდგენილი ახალი დასი. მე ვიცი რომ სპეციალურად იქნებოდნენ აი ამ ფესტივალმა ეს განაპირობა ბევრმა უმაღლეს სასწავლებელმა თავის დასი შექმნა. ამ კუთხით 4 დებიუტანტი ყავს წელს ეს არის შავი ზღვის უნივერსიტეტი და მინდა აღნიშნო რომ სწორედ ეს თეატრი ჩვენი ფესტივალის გამო შეიქმნა და ჩვენ ორგანიზატორები ძალიან გახარებულები ვართ ამ ფაქტით კიდე დაემატა საქართველოს უნივერსიტეტი ლატვია მოგეხსენებათ და ქუთაისიდანაც უკვე სხვა უნივერსიტეტის სტუდენტები უკვე მასშტაბური სახე აქვს მიღებული ამ ფესტივალს და ჟიურის წევრები ვინ არიან მაინტერესებს ძალიან კი ბატონო, სიამოვნებით. ჟიურის წევრები ყოველთვის იცვლება ჟიურის წევრები. ყოველთვის იცვლება, მაგრამ არის ხოლმე, როდესაც სტუდენტებისგან არის მოთხოვნა, რომ გთხოვთ ბატონი ნიკაწოლო კიდე საზოგადო მოღვაწე. და არა მარტო ნიკაწოლოზე, ბატონი კახამიქიაშვილი თქვენ აუცილებლად ინტელიგენცია. ნამდვილად ჩანაწერებს აკეთებენ თითეული მათგანი და ძალიან, რა ვიცი, 80%-ში კახამიქიაშვილი. აი, სხვა თემაზე გადავიდეთ. ვინ არიან სხვა ჟიურის წევრები? კი ბატონო, ესე იგი წელს ჩვენი ჟიურის წევრები იქნებიან ბატონი კახა, თამარ ნიკოლაძე, ნიკოლოზ წულუკიძე, გოგი თოდაძე, ლელა მებურიშვილი, მერის წარმომადგენელი პირი სოფიო სიხარულიძე და ჯემალ ღაღანიძე. ნომინაციებზე ძალიან სასიხარულო ბატონი ჯემალი იჯდება ჟიურიში. და ჩვენ ის გვიხარია რომ ბატონ ჯემალისაც ძალიან გაუხარდა რომ სტუდენტებს ესე ახსოვთ და ესე მოუნდათ მათი. რო სტუდენტი ყოფილიყავი და ბატონი ჯემალი ჩემთან ჟიურიში ყოფილიყო, დიდბედნიერება იქნებოდა რა თქმა უნდა. საერთოდ ძალიან განებივრებულები არიან სტუდენტები, იმიტომ რომ გულწრფელად ვიძახე მე. ნამდვილად ესეთი ჟიურის წევრები გარდა ჟიურის წევრებისა მიდგომოთ წევრები და ყველაზე მკაცრი კახა იქნება ასე მგონია შეფასების ობიექტური მე ვიშარშანაც ესე გვახსოვს ობიექტური მე დათმობები არ მიყვარს არც მე მიყვარს პროფესიონალიზმი და ისეთი მიდგომა მიუხედავად იმისა რომ ეს არის სტუდენტური ფესტივალი და ბუნებრივი არავინ არ უდგება ამათ როგორც რაღაც საერთაშორისო ფესტივალს და რაღაც განსაკუთრებულ სახეობას მაგრამ ვინც არის საუკეთესო ვინც მსახურობს იმას უნდა მისცე ხომ მე მგონი ერთშულოვანია ხოლმე ჟიური და შედეგები ყოველთვის არ ვიცი ხე როგორ ფიქრობთ ორგანიზატორები შედეგები ობიექტურია ყოველთვის ნომინაციებია საინტერესო დიახ აქვე მინდა აღვნიშნო რომ ერთი კონკრეტული დასი არ იმარჯვებს აქ არის 10 ნომინაცია კი ბატონო ნუ ყოველს აქვს საშუალება გამოვნა ვინ გახსნის ფესტივალს რომელი უნივერსიტეტი კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტი ანტონ ჩეხოვის ნერვებით. თქვენი თეატრი არ წარმოადგენს. სამედიცინო უნივერსიტეტი ნაცია არის რეჟისორი და დიდი ღვაწლი მოუწევს იმაში, რომ ეს ფესტივალი არსებობს და საერთოდ ეს თეატრი არსებობს თავის მეგობრებთან ერთად. ნაცია მახსოვს სპეციალისტ ბერიკებიდან. კი ბატონო ბერიკების პირველი თაობა ვარ. რას წარმოადგენს? აქვს ერთი საგარელის ხანუმას მიხედვით კოდაკოტე. უი რა კარგი ერთწელი. როდის არის ეს? 2 დეკემბერს. ვის სიამოვნო ბიად და მე მაინტერესებს საქართველოს უნივერსიტეტი რას წარმოადგენს. საქართველოს უნივერსიტეტი მე დავამთავრე მაგასტეგიურად 13 ივნისი 13 ივნისი მაგასტეგიურად და სპექტაკლსაც 13 ივნისი გასაგებია შავი ზღვის უნივერსიტეტი წარმოადგენს მე რა რომ სველია იესამანი ძალიან კარგი ველოდებით ესე ძალიან სასიხარულო რომელსაც გაიმართება სპექტაკლები დასწრება როგორ ხდება დავუშვათ თუ შეუძლია რიგით ადამიანს რომელსაც აქვს შეუძლია იხილოს სტუდენტები დასწრება თავისუფალია და 4 საათზე გაიმართება 4 საათზე ამ 10 დღიანია ხო ფესტივალი და 10 დღე რიგზე სტუდენტებს 10-ში უკვე დახურვა იქნება და 9-ის ჩათვლით იქნება სპექტაკლები. შესანიშნავია, ესე იგი ჟიურის წევრებს შევეცდებით ობიექტური გაწყვეტილებები გამოვიტანოთ, მაყურებლებს შეუძლია მოვიდნენ დაესწრონ და ძალიან დიდი ზემის უფერს ხოლმე მართლა გულწრფელად ვიძახი, ძალიან დიდი სიხარულია, ჯანსაღი კონკურენცია რაც უნდა იყოს და
ბუნებრივია. ნახოთ როგორ ელოდებიან სტუდენტები ამ დღეს და ესეც იქნება თავისთავად ძალიან კარგია და წარმატებები უნდა გისურვოთ. მოყვარულებისგან მაინც და მაინც პროფესიონალიზმს რატომ ითხოვ? ხო დეგოერი არა, რა შუა რატო ვითხოვ? პროფესიონალიზმი არა. კარგად უყურებენ და სტუდენტები იმდენად კარგად თამაშობენ, რომ მათ უკვე გაუჩნდათ. კიდევ ერთხელ აღნიშნავ, აქ რა თქმა უნდა, ყველა ჟიურის ყველა წევრი უდგება ამათ ისე არ უდგება, როგორც შეიძლება შეაფასოთ პროფესიონალური თეატრი, მაგრამ ის რომ გამოდის და დაუშვათ ზოგს ყავს პროფესიონალი რეჟისორი მოწვეული, სცენარისტები წერება და რა თქმა უნდა, იქაც არის კონკურენცია. თურმე უკეთესია, კარგად უდგება, უნდა შეაფასო ეს. ესეთი მე რაც მომწონს ამ ფესტივალში უნდა აღნიშნო ბევრჯერ მithქვამს. ის რომ არ არის რაღაც საყოველთაო მიდგომა, რომ აი გავერთე და ისევ რა, არა, ძალიან მობილიზირებულები ცდილობენ. ბევრი ისეთი მსახიობი აღმოაჩინეთ, ზოგმა პროფესია შეიცვალა თეატრალურში სწავლობს. შარშენ მაგალითად გოგონამა იყო, არ მოხდა ქუთაისი იყო, ვარშავებით რა იყო მთავარი ხალხის როლი. ბათუმის პირდაპირ თქვი, როცა მე გადავეცილდო, რომ ბევრი პროფესიულთა შეშურდებს ეს მსახიობი. ამიტომ ეს არ არის, რომ მოყვარულები არიან და რა მოხდა გავერთოთ. ბაგე სახალხო პორტი ჯემახახანიძეა ჟიურიში და თავად ნიკოლოზ სწორედ ეს გოგონა ბათუმის და თავად კახამიქიაში. ბათუმის გამარჯვებული სხვა გამარჯვებულებთან ერთად აგვისტოში იმყოფებოდა შვედეთში. აჰა. და მასტერ-კლასები ჩაუტარდათ ცნობილი შვედი რეჟისორების მიერ. კი ბატონო, ეს მიდგომა ძალიან მიხარია და თავარი და უმთავრესი რაც არის ამ ფესტივალზე, ამ ადამიანების დამოკიდებულება თეატრთან, ამ ადამიანების დამოკიდებულება კულტურასთან, სიყვარულთან, რაც ძალიან კარგად გამოხატავს მათ მდგომარეობას, მათ სულიერ მდგომარეობას, ინტელექტს და ძალიან მიხარია. ყოველს უსურვებ წარმატებას, ფესტივალს უსურვებ წარმატებას. თქვენ დიდი გულშემატკივარი ჟიურიში ვიქნები, არ ვიქნები თუ არა. თქვენი არქივისთვის მინდა და მადლობა გადამეხადა, იმიტომ რომ ყოველ წელს ნამდვილად ვერტში გვიდგა ხართ, თუ გახსნა, თუ დახურვა, აშუქებთ და ნამდვილად დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ და შემდგომ შედეგებზე გამარჯვებულებით გელოდებით აუცილებლად. უღრმესი მადლობა ფესტივალ ნიღაბის ორგანიზატორები, ერთ-ერთი ორგანიზატორები ნათია გუჯობიძე, ხატი ასულობერდა იყვნენ ჩვენი სტუმრები.